ხალხო ლაივს უშვებ დაკავების, ეხლა მოვიდა პოლიცია. და გადავდივარ, არინერვიულად 5 დღე საია მითავს. ტელევიზია აქ არის. აჰა, აი მოვიდა პოლიცია. გამარჯობა, ვიღებ. მოგესალმებით. სალამი. მოალე შესულება გადავდა. არა, გამომძიებელი თავარი ვარშველი, წარმოგიდგენთ დადგენილებას ადმინისტრაციული სახელის დადების შესახებ 2024 წლის 2 თებერვლის გაგაცნობ დადგენილებას ადმინისტრაციული სამართალდამღოვის ადმინისტრაციული სახელის დადების შესახებ ადმინისტრაციულ პასუხისგებაში მიცემული პირი ნატალია ფერაძე, დაბადებული 27.03.1968 წელი. მისამართი ქალაქ თბილისი, ბელინსკის ქუჩა 65, თბილისი ბესარიონ-ბელინსკის ქუჩა ნომერი 39. სასამართლომ განიხილა ადმინისტრაციულ სამართალდამღოვის საქმე საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღოვთა კოდექსის 166 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული ადმინისტრაციული სახდელის დადების თაობაზე. გამოარკვია 2024 წლის 16 იანვარს თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციული საქმეთა კოლეგიის საქართველოს შინაგან სამინისტროს ქალთბილისის პოლიციის დეპარტამენტის ძველი თბილისის მთავარი სამართლოს პოლიციის პირველი სამართველოდან წარმოდგენილი ადმინისტრაციული სამართალდამღოვის მასალები ნატალია ფერაძის მიმართ საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღოვთა კოდექსის 166 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებულ ქმედების შესაძლო ჩადენის ფაქტზე. აქ მიმოხილულია მასალები შესაბამისად დაადგინა ნატალია ფერაძე. დაბადებული 27.03.1968 წელი. მისამართი ქალაქ თბილისი ბენსკის ქუჩა 65, ქალაქ თბილისი ბესარიონ ბელსკის ქუჩა ნომერი 39. ცნობილ იქნეს სამართალდამღოვრად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღოვთა კოდექსის 166 მუხლის პირველი ნაწილი. ესენი არიან ჩემთან და დღესაც ჩემ სახლში ხელს ვერ დააგდებს. ალო, ალო, ძმა, შეეში დღესაც. დადგენილება მისი ჩაბარებიდან 48 საათში შეიძლება ერთჯერადად გასაჩუროს ფირმა, რომელიც ანუ გაუკუთვნებია რომ გაასაჩუროს ადმინისტრაციული პატიმრობა ან მისი არგებება. ანუ მისი დაცვის ქვეშ თანხმობით გარდაიშაფოს, როდესაც მას აქვს ისეთი მსი გადაიზიქები ნაკლებ, რომელიც შეიძლება ცვლის მისგან თანხმობის მიღებას. განიხილება რომ დაფიზიტი აფარი მოთავსების იზოლატორში. დაიცარი შეგძლიათ გაიცოთ. კი, გავიგე და სად გადაყევარ? სად? ტერიტორიულ. კი, გავიგე. ჯერ ადმინისტრაციულ ორგანოში და მერე იქიდან სადმე. არ უთქვა. არ უთქვა, ხო. ვერ შემაშინებენ, ბრძოლა გრძელდება და უკანონობას შიგნიდან გამოვამჟღავნებთ. ციხის ახლა ნახავ იქ რეებს მიქარავენ. აქ სახლში როგორ იქცევიან, ამასაც ხედავთ უკვე პრესასთან და მადლობა ტელევიზიებს. თქვენ გარეშე აქ ოსების მოთხოვნაში ასრულებთ.
რაცაცახათ ეს არის რადიკალების დასტვენილზე ცეკვა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აპირებ თუ არა? ხო, წავედი. კი, საჩერდება. კი, რა თქმა უნდა, ვასაჩერდებ. კი, არჩევნა მას უნდა გავაკეთო. რადიკალების სულიშია სულაოცნების ხელი. ხელს მუშებიში. მე მინდა გატო ჩემ სახში სადაც მინდა იქიდგება ოჯახის წევრია ეგ არ გახვიდე სან ხო შეგასაქმეთა სამ მინისტროს თანამშრომლებს რომლებიც ძალიან მედიცინაში შერბაკოვა, სუფთაფურცლების მოსამართლე. ხო, ჩემ სახლში ნოეჭი დავები სამდაროში ბიძაშვილია, ჩემი სადაც უნდა იქიდგება. სადაც უნდა იქ დადგება, ეხა ჩემ სახლში თქვენ არაწესებ წესებს. ხო, ჩემი ვისხელში ვარ. გადაღებული ხარ. სამდაროში არ უშვებენ იმას. შეხედე რა. რუსების აქცია და ახლა ტელევიზიებთან მინდა თქვა რომ ესე რომ მომადგნენ ახლა ჩვენ განვაცხადეთ რომ მე მჭირდებოდა დაცვა და განვაცხადა რომ იყო ბევრი მუქარა რეაგირება საერთოდ არ ქონია დაცვათ მომიხსნეს და სიცოცხლის მოსპობის და ოჯახის წევრების სიცოცხლის მოსპობის მუქარაზე პირი ამოიკერა ჩვენმა სამართალ ეგრე წოდებულმა სამართალ დამცველებმა ჩემი ინფორმაცია ამერიკამ შემოთავაზა. ამერიკამ შემოთავაზა დახმარება. კი ბატონო. ქართული ეცემის ხელისუფლების და ამიგილია. ქართულად მეუბნება რომ ფეხებზე მკიდი ვარ საერთოდ და მიგდებული ყევარ საერთოდ. იმიტომ რომ ოფიციალურად ევალდებულებად პასუხის გაცემა ოფიციალურად შევიტანეთ მოთხოვნა რომ დაცვა დაეყენებინათ და საია მეხმარებოდა ამ საქმის წარმოებაში და პასუხს არ გცხებენ. ტელეფონს გვიკიდებენ ლაჩრები ესენი. ქაბოდენა და იმერა იყო გადაგვივითარება ჩემი ინფორმაციით ქვე ამდენიმე გამომაჩი სახში აქამდე ჯარიმას იყენებდნენ და ნახეს რომ ჯარიმის თანხა გროვდებოდა და ეს არ გვაფერხებდა და ეხა ამ დაშინების მეთოდზე გადავიდა და ახოდო იმ არტინფოს უგორებენ რომ აი ციხეში ვსვათ თქვენი წმინდა სტალინის შელახვის. ხო ბატონო, აი ამ წუთებში გამოთარგმნ მოვლენებზე რომ გითხრათ, თქვენ თანახმა იყავით, გაყოლოდით სამართალ დაბრუნდით. ნუ აი ხა რას ნიშნავს ეს? მე მქონდა ხარ თქვენ ახლა პოლიციაში საშუალება რომ ისე დავმალულიყავე რომ საერთოდ ვერავინ არ მომაკითხავ და იმიტომ რომ ამ სახელმწიფოს იმედად არ ვარ და მე თვითონ ვიცავ ჩემ თავს მაგრამ დავხვდი ვიბანავე ჩავალაგე ჩემოდანი და როგორც პაესტკაში აი ეს დადგეს და სამზარეულოდან აგდებენ ხალხს და კიდე აქ მიწესებენ ჩემ სახლში ვინსად იდგება და რა ვიცი რა ინანებენ ციხეში წამიყვანეს იმიტომ რომ შიგიმდან კიდე ძალიან ბევრ ამბავს გამოვიტან რა ვიქარვებია ახლა ხუთხიანი პატრონობა ხაჭაპებს მე მაგ გულის არითმია და ართრიტი ეხა ნუ ეს ის არის მაგრამ ნუ ნახოთ რა არა უშავს მე მზად ვიყავი ეხა ეს არის საზღაური იმისთვის რომ ცოტა უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრო და სტალინი ჩვენთან ვერ მოიკიდებს ფეხს და არა უშავს ხუთი დღე გადავიტან იმედი ამ სახელმწიფოსგან არაფერს არ ველოდები, დიდი იმედი მაქვს რომ ამერიკის სახელმწიფო დამეხმარება დაცვაში და ვიცი რაც მიმართა და არ ვიტყვი აქ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის საწინააღმდეგო ზომებს მიიღებენ
ვაკეთებ როგორც კი გამოვალ ციხიდან სტალინის ხერთა მემორიალს ვრგავთ პარტიზანულად დიდი აბრი და დიდი ამბები და ეს მემორიალი მაინც გაკეთდება. აი ფიქრობთ რომ ეს პატიმრობა თქვა და მაგრესულ ჯგუფებს რაღაც არის შეუძლებელი შეურაცხყოფის გამო ციხა ხოლმე ბიჭები შევიდა გააგრძელოთ თქვა და აი ხა მორგოშიას ფსიქოსომატურ მდგომარეობაზე ნუ მაფიქრებთ ხა ძალიან თქო არ ვიცი. სტალინის შეურაცხყოფის გამო ჯიდა ხოლმეების ხელისუფლება. ეს საკითხთან აგეგმა გვაქვს ვიცით რომ სტალინთან დაკავშირებით გინდათ კამპანია დაიწყოთ მან შემდგომ სტალინზე ერთხელ ქონდა პარტიზანებმა ღერცთელობა დაგვერგო მემორიალთა წყე და საფწუხაროდ გახმა იმატილას რუსთავში სადაც ხრეტდნენ იმიტომ რომ ლაშენია და გამოდგა ეხა შევარჯეთ არაჩვეულებრივი ადგილი კალათზე არ გეტყვი სად მარა იქ დავრგავთ დიდ მემორიალს სადაც ვერაფერს ვერიზავთ რა რატომ არ ამხელთან ადგილს რო კალათზე არ ჩადგა სუპერმარკეტიან რაღაცა სისულელე ამ დღეებში ქალბატონატა ვიცი რომ სამი დღის განმავლობაში თქვენ სახლი ქონდათ დატოვებული და მუქარი ჩამწოლ შეტყობინებებს იღებთ მათ შორის ოძრახის წევრების მიმართაც ამ ყველაფერზე რეაგირება არ ქონდა ძალოვნებას ვისი ნიშანი არის ეს არ ვიცი ეხა ეს ამისი მეოთხედი რომ ისლო და ან წულუკიანს ან ვიღაცას ამდენი ხანი ყერებით დაკიდებდნენ ხეზე ამებს და არ საერთოდ რეაგირება არ ქონიათ ანუ სრულიად დაუცველი ვარ ამ სახელმწიფოსგან მე არ ვამბობ რომ დაუცველი ვარ მეგობრები მყავს და აქტივისტები და მყავს თქვენ პრესა ვისგანაც თავს გძნობ დაცულად მაგრამ ქალბატონებო, სამკმელებაზე რას იმ და საზოგადოებაში 100 სხვადასხვაობა გამოიწვია თქვენ რეალურად. ხათი შეურაცხყოფა არ ქონდათ ალბათ მიზნად და გინდოდათ გაგეპროტესტებინათ სტალინის გამოსახლება. თქვენ სამკმელებაზე და სხვა დღეს იგივე ძერო იყოს, იგივეს გააკეთებდით. აუცილებლად იგივეს გავაკეთებდი, ეს იყო სტალინი. ეს იყო სტალინი და ეკლესიაზე ისე მოვითხოვ კონკორდაც. ეკლესია იყო ცალკე. როგორც სამართალ დამცველებს და ეკლესია ოქმილდა გასულ და მეფერადა შარის შეგაცლებობა სამართალ დამცველებს გააკეთებს. და ხა საჩივარს და ხო თუ ვერ მოვასტარი შენამდე მოსვლა მე შემოვალ საკანშიო იმიტომ რომ აქვს მინდობილობა ადვოკატ შემზე და შევიტან საჩივარს რა თქმა უნდა საია ნანა ხოლმე შეიძლება დაკისრებით ადმინისტრაციულ საქმეებს ეს პირველი შემთხვევაა რომ ცოტა პატრულობა შეგეკარგოს რაღაც მგონია რომ ასეთ გადაწყვეტილებას მგონია რომ ეს ორკების შეკვეთა იყო და შეუსრულეს შეერთებული შტატების წარმოება ანუ მოთხოვნა რომ ხო ანუ იმათ კიდევ უფრო ძვირი მოთხოვნები აქვს მაგრამ არჩევნე არჩენი ალბათ საშუალო არჩევნები არ ვიცი ანუ შერბაკოვას ალბათ ეს არის მექანიზმი გაიცანეთ გაიცანეთ დაკავებული ბრძანდებით ძალიან ხოთ გათიშოთ პირდაპირ ეთერი დაემორჩილეთ